მიგერს თქვა, მიგერს ჭამა, იმიტომ რომ ეს ადგილი მткиვა. ის სასწაულს არ ითხოვს, მას უბრალოდ სურს რომ ისუნთქოს. ეს არის 16 წლის ბიჭის ოცნება, რომელიც სამყაროს ემაღება. იმ დროს, როცა მისი თანატოლები გამოსაშვების საღამოსთვის კოსტიუმებს არჩევენ, საბა სახლიდან არ გამოდის, ის სკოლაში არ დადის, ვერ უყურებს საკუთარ ანარეკლს სარკეში, რცხვენია, ეშინია. ეს მხოლოდ ერთი მორიგი დაავადების ისტორია არ არის. ეს არის ბავშვის ისტორია, ვისთვისაც თითოეული ჩასუნთქვა ბრძოლაა. ამ 16 წლის განმავლობაში სულ ცდილობდით და სულ ვოცნებობდით, რომ საბას ეს პრობლემა მოგვეგვარებინა. კურნალობდით სხვადასხვა ექიმებთან, სხვადასხვა ექიმებს მივმართეთ, მაგრამ უშედეგოდ და ეხლა საბას სჭირდება ძვლის გადანერგვა და სჭირდება სრულყოფილი ოპერაცია. საბას არ შეუძლია ხეჭვა, ვერ იღიმის, თითოეული სახის მოძრაობა ტკივილია. მას დაბადებიდანვე ყბის დეფექტი, კურდღლის ტუჩი და მგლის ხახა აქვს. პირველი ოპერაცია 8 თვის ასაკში მხოლოდ გარეგნული იყო. ყველა სხვა პრობლემა შიგნით დარჩა და ფაქტობრივად ყოველი დღე სასჯელია მისთვის. საქართველოში მსგავს ოპერაციას ვერ აკეთებენ. საბას ოპერაციას მხოლოდ თურქული კლინიკა დათანხმდა. აბსოლუტურად ყველანაირი რესურსი ამოგვეწურა და აბსოლუტურად ვერ შევძლებთ ფაქტიურად, რომ ეს ყველაფერი მოვიყვანოთ და ეს თანხა რომ მოვაგროვოთ. ოპერაციის ღირებულება $12,400. ოჯახისთვის, რომელიც ერთ ოთახში ქირით ცხოვრობს, მათ საკუთარი მაცივარიც კი არ აქვთ. ასეთი თანხის შეგროვება დახმარების გარეშე შეუძლებელია. ეს განაჩენია საბასთვის. საბა ჩურჩულით ლაპარაკობს, მას რცხვენია თხოვნის. მინდა ხალხი ის გვერდით დგომა, რადგან იყოს სრულყოფილი, რადგან ეხლა სრულყოფილად რომ გზნო თავზე, მინდა იყო ისეთივე თინეიჯერი, როგორც ვები. ოპერაციის გარეშე ინფექციის გავრცელების საფრთხე არსებობს. მან შესაძლოა სუნთქვა შეწყვიტოს, დრო იწურება, კიდევ ცოტაც და შანსი დაიკარგება სამუდამოდ. $12,400 ერთი ოპერაცია, ერთი სიცოცხლე, ერთი ბიჭი, საბა. დაგვეხმარეთ, გაავრცელეთ, გვერდით დაუდექით, რადგან მას უბრალოდ სუნთქვა უნდა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.